მოგესალმებით მეგობრებო, გამარჯობათ. გილოცავთ ახალ 2024 წელს ბედნიერების სიხარულის და მრავალი ახალი სიახლის მომტანი ყოფილიყოს ყოველ თქვენთაგანისთვის. მივესალმები ყველა ჩემ გამომწერს, ვინც გამომიწერა, ვინც მიკომენტარებს, თბილ კომენტარებს. და აბსოლუტურად ძალიან დიდ სიხარულს მაინჭებს ამით, რომ მიწერენ თუ რას ფიქრობენ ჩემს გაშლებზე და მე ამ ყოველივეს მოხარული ვარ, რა თქმა უნდა. მინდა ასევე დიდი პაუზის შემდეგ გითხრათ, რომ მე დიდი ხანი აღარ გავსვლა უკვე ჩემ არხზე გარკვეული მიზეზების გამო და დაგიბრუნდით ახლა და ვეცდები ისევ ახალი საინტერესო გაშლები შემოგთავაზოთ და საინტერესო სიახლეები მოგაწოდოთ ხოლმე. ძალიან სასიკეთო წელი უნდა იყოს, რა თქმა უნდა, 2024 წელი, რადგან გადადის ახლა პლუტონი შედის ახალ მერწყულის ერაში, 20 წლიან ერაში და აქედან გამომდინარე ძალიან ბევრ ცვლილებებს გამოვიწევს ჩვენს სამყაროში, ჩვენს ქვეყანაშიც და ყველა ქვეყანაში, რა თქმა უნდა, და ყოველი ადამიანის ცხოვრებაში იქნება ძალიან ბევრი ძრები, ძალიან ბევრი წარმატებები, ძალიან ბევრი დაწყებული საქმეების გაგრძელება, ან ახალი საქმეების დასაწყისები და აქედან გამომდინარე ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო წელი გველოდება წინ. და დამაფიქრებელი წელიც კი, ასე ვთქვათ, და ძალიან ბევრ რამეში გადამწყვეტი წელიც კი გველოდება წინ. მადლობა განგებას, მადლობა ტაროს. დავიწყოთ დღეს ჩვენი დღევანდელი გაშლა და ესეთი გაშლა მინდა შემოგთავაზოთ დღეს, თუ რა სიახლე შემოვა თქვენს ცხოვრებაში, უფრო სწორედ შენს ცხოვრებაში, ვინც ახლა მიყურებს, შენს ცხოვრებაში 2024 წელს. რა სიახლე შემოგიტანს 2024 წელი? რა იქნება შენთვის ყველაზე მთავარი და ყველაზე მთავარი მამოძრავებელი და მანიშნებელი შენს ცხოვრებაში, აი ამ 1 წლის განმავლობაში. დავიწყოთ და ვნახოთ მეგობრებო, თუ რას გვეთქვის ტარო, რა სიახლეებს გვიჩვენებს, რა იმედებს მოგცემს და რა დატვირთვა ექნება ძირითადად და რა იქნება ყოველი წამყვანი ამ წელიწადში ყოველი თქვენთაგანისთვის. იცით რა, ვფიქრობდი, რომ გამეკეთებინა ერთი მთლიანი საერთო გაშლა, მაგრამ მოდი გავაკეთებ 3 ვარიანტს, უფრო შეიძლება საინტერესო იყოს თქვენთვის და 3 ვარიანტიდან ყველამ შეგიძლიათ ჩაიფიქროთ თქვენი ვარიანტი, შეიძლება გააკეთოს რეზონირება როგორც 2 ვარიანტმა, ასევე მხოლოდ ერთმა და დანარჩენი აღარც აირჩიოთ. ასე რომ გავაკეთებ 3 ვარიანტს და აქედან გამომდინარე ნახოთ რა მოვა და რას გვეთქვის ტარო და რა იქნება თქვენთვის უფრო მნიშვნელოვანი თქვენ თვითონ მიხვდებით ამაზე თქვენ თვითონ გადაწყვეტავთ. ნახოთ პირველი, მეორე და მესამე. აირჩიეთ შემოკარგებო, აგერ არის პირველი, მეორე, მესამე, გააკეთეთ კონცენტრაცია და შეგიძლიათ ისე აირჩიოთ, ანუ რიცხვებზე გააკეთეთ ხოლმე ყოველთვის კონცენტრაცია, პირველი რიცხვი უფრო საინტერესო იქნება თქვენთვის, მეორე თუ მესამე. აი აქედან გამომდინარე უფრო ადვილად მიხვდებით, რომელი არის თქვენთან ახლოს. მოდით იცით რას ვიზამ, მე გადავდებ ახლა მესამე ვარიანტს და მეორეს და დავიწყოთ პირველი ვარიანტი. პირველი ვარიანტი არის ესე, რომ გარკვეული ადამიანების რაოდენობა იქნება ისე, რომ თითქოს თავს იგრძნობს შებუჭილად, თითქოს თავს იგრძნობს, რომ არის, იცით რა არის, აი
თითქოს თავს იგზნობს გალიაში, რომ რაღაც არ გამოდის, რაღაც არ არის ისე, რომ ის წინ წავიდეს და რაღაც გააკეთოს, მაგრამ ამ შემთხვევაში მინდა გითხრათ, რომ გალიის კარები ღია, ნახეთ, დაკეტილი არ არის. და ამ ყველაფერში თვითონ ეწინააღმდეგება თავის თავს, უბრალოდ ზის და ფიქრობს. ანუ შეიძლება მოვივიდეთ ესეთი ფიქრები, რომ არაფერი არ გამოვა, უშედეგო იქნება, აი ესე ვიქნები, მაგრამ სამწუხაროდ თქვენ გელოდებათ დიდი ფინანსური წინსვლა, მინდა გითხრათ და საერთოდ არ არის საჭირო, რომ აი ესე სულით დავარდეთ და თქვენ თავს ესეთი ლოზუნგები გაუმზადოთ, რომ მე წინ ვერ წავალ, მე არაფერი არ გამომივა და მოდი ესე ვიჯდები. ნამდვილად არ არის მასე საჭირო. ნახოთ შემდეგ. იცით რა არის? იქნება ესეთი სიტუაცია, რომ გექნებათ ბევრი ჭორები მაგალითად. იქნება ბევრი ჭორები, უფრო შვილებთან დაკავშირებით და ბევრი საუბრები გექნებათ ასევე სახლთან დაკავშირებით, ოჯახთან დაკავშირებით, რაღაც მტკივნეული თემები იქნება, რაღაც სირთულეები შეიძლება პატარ-პატარა იყოს ოჯახში, რაღაც ვერ გაიყოთ, რაღაცა წაგაბორძიკოთ, ასე ვთქვათ და ბევრი სადაო თემა იყოს წინ წამოწეული, განსაკუთრებით ვიტყვი ეს იქნება შვილებთან დაკავშირებით, მაგრამ ნახოთ ხო აი, გინდა თუ არ გინდა, აღმოჩნდებით იმ პოზიციაში, რომ ეს ესე უნდა იყოს. ნუ ვერაფერს ვერ ვცვლი, აი უნდა დავრჩი ამ პოზიციაში, იმიტომ რომ ამჟამად ეს ესე არის საჭირო და ნუ რას ვისავთ ახლა, აი ესე უნდა ვიყო, აი ესე უნდა გავაკეთოთ. თავს იქით ძალა არ არის. აი ესეთი შინაარსის სიტუაციები შეიძლება წამოიჭრას წინ. მაგრამ დამიჯერეთ რომ ეს ყველაფერი არის კარმული, ანუ თქვენ გააქვთ გასასტუმრებელი იმ ვალების რაოდენობა ცხოვრებაში, რომელიც ჯერ არ გაგისტუმრებიათ. შეიძლება ბევრის ანუ აქ ქონებაც იყოს დატვირთული და აი ამ ქონებაზე იყოს ასევე პრობლემები და აი ამ ყველაფრის გადაჭრა აუცილებლად მოხდება, იმიტომ რომ გელოდება ცვლილება, ანუ ტრანსფორმაცია იქნება აუცილებლად და რაღაც აუცარი ძალით მოხდება აი ამ აქედან გამომდინარე განთავისუფლება, გამოსვლა მოხდება თქვენი აი ამ დაძაბული, ჩახლართული სიტუაციებიდან და ძალიან მალე მოიკიდებთ ფეხს, ანუ და ძალიან მალე შეძლებთ რაღაც აი იცით როგორ არის, რაღაც საჩუქარივით გეძლევათ, რომ თქვენ ამოისუნთქოთ და წახვიდეთ წინ, გადადგათ ნაბიჯები, მაგრამ ერთი რჩევა მინდა მოგცეთ, რომ ნუ მიენდობით ბრმად სხვა ადამიანებს და ნუ იმოქმედებთ ბრმად, ანუ ბევრჯერ უნდა გაზომოთ და აი ნამდვილად ისე უნდა გაჭრათ, იმიტომ რომ სხვანაირად არ შეიძლება, არის ისეთი სიტუაციები, მართლა ძალიან ლაბირინთული სიტუაციები, რომელსაც ძალიან დიდი დაფიქრება სჭირდება, ძალიან დიდი ჩაღრმავება ჭირდება და აი იმის შემდეგ უნდა გადაწყვიტოთ უკვე რისი მომტანი იქნება ეს თქვენთვის, გიღით თუ არ გიღით. აი ესე ბრმად ნუ მიენდობით, ნუ ადამიანებს, ნუ საქმეს და ცვლილებები მოვა იქიდან აუცილებლად, როგორც კი დაიწყებთ თქვენ აი მოქმედებას და ავტომატურად კი არა, გათვითცნობიერებულად როგორც კი დაიწყებთ მოქმედება, შემდეგ დაიწყება თქვენი სიახლეებისკენ ტრანსფორმაცია უკვე და სიახლეებისკენ წინსვლა აუცილებლად გამოხვალთ თქვენ პრობლემებიდან. არის აქ პატარ-პატარა პრობლემები და აუცილებლად გამოხვალთ პირველი ვარიანტი პრობლემებიდან. დამიჯერეთ თუ რაღაც საჩუქარივითაც კი მოგეცემათ. ნახოთ ახლა მეორე ვარიანტი. ნახოთ მეორე ვარიანტი რა იქნება, რა სიახლე იქნება 2024 წელს თქვენთვის. მეორე ვარიანტი. მეორე ვარიანტს
ძალიან ისეთი საინტერესო არკანებია, მეგობრებო, როგორი სიტუაცია არის, ახლა გეტყვით, იცით რა შეიძლება მამაკაცი იყოს, მოგიხსენებათ რომ ტაროს სქესი არ გააჩნია და ასევე შეიძლება იყოს ქალბატონი, მეფეთ იგრძნობთ თავს, აუცილებლად გექნებათ საჩუქრები ან ადამიანის საჩუქრის სახით, რომელსაც თქვენ მოათვინიერებთ, ასე ვთქვათ, რაღაც დაწყებული საქმე არის და აუცილებლად თუ ჩაეყაროთ საფუძველი ახლა, ან ეს არის ძალიან დიდი და საინტერესო სოლიდური ბიზნესი და რომლის მოთვინიერებას თქვენ უკვე დაიწყეთ 2023 წელს და 2024 წელს აუცილებლად დიდი რასაც ქვია დიდი საჩუქარიც არ არის ეს უფრო საჩუქარიც უფრო მეტიც არის რა დიდი ძღვენივით გექნებათ ანუ პირდაპირ სიმდიდრე ანუ აქ არის პირდაპირ სიმდიდრე ფინანსური სიმდიდრე და ანუ გარანტირებული ცხოვრება სილაღისთვის, აი პირდაპირ ესე არის, რომ გარანტირებული ცხოვრება სილაღისთვის არის აქ ასევე რაღაც დამალული საიდუმლო და ამ დამალულ საიდუმლოში აკეთებთ კონტროლირებას თუ გიჭირთ აი ამ საიდუმლოს არის ისეთი რაღაც სოლიდური საიდუმლო, რისი დამალვაც საკმაოდ გიჭირთ, მაგრამ გიწევთ ამ ყველაფრის გაკეთება, რომ დამალოთ. ეს შეიძლება ეხებოდეს შვილს, შეიძლება ეხებოდეს დედას, შეიძლება ეხებოდეს სოციალურ ქსელში დამალულ საიდუმლო, შეიძლება იყოს ეს მინაწერები, შეიძლება იყოს ასევე დამალული საიდუმლო საჩუქარიც და აქედან გამომდინარე, აი ეს საიდუმლო თქვენ ძალიან გაწვალებთ და რაღაც ტვირთივით გადევთ და გამძიმებთ, რომ ანუ სადამდე, მაგრამ რას ეხება ეს საიდუმლო? მე დამაინტერესა უკვე ისეთი უცნაური არკანებია. იცით რა არის? ეს საიდუმლო და ეხებოდეს შეიძლება ასევე საზღვარგარეთ, რომელიც ტარებას ძალიან გიჭირთ, რაღაც არჩევანს ეკუთვნის. მე მაინც ფიქრობ, აქ შეიძლება იყოს დედა და შვილი, ასევე ან ასევე დამალული შვილი შეიძლება იყოს აქ, რაღაც მოლაპარაკებები არის კიდევ, მოლაპარაკებები, მიჯაჭვულობა, ფიქრი სულ იმაზე თუ როგორ უნდა შეინიღბოს, დაიმალოს ეს ყველაფერი, მაგრამ არჩევანი თქვენს ხელში არის, შემოკარგებოდა თქვენი გადასაწყვეტი არის თუ რა როგორ რას გადაწყვეტ და რას როგორ მოინდომებთ თქვენ რომ იყოს ისე, იმიტომ რომ საკმაოდ ჭკვიანი ადამიანი არის, აქ კარდინალი არის და ნამდვილად არ ეშლება ჭკუაგონება თუ რა როგორ გადაწყვიტოს, მაგრამ დამიჯეროთ ბევრი ისეთი ადამიანი, ბევრი რა არის ერთი-ორი ადამიანი, რომელსაც ძალიან აინტერესებს თქვენი პირადი ცხოვრება და გეტყვით რომ შემონგრევა და შემოღწევაც კი უნდა თქვენს პირადულ ცხოვრებაში რომ რამე გაიგოს, იმიტომ რომ ეს საიდუმლო არის ძალიან მნიშვნელოვანი და იცით თქვენ ვიზეც გააკეთებს რეზონირებას, რა საიდუმლოზეც ლაპარაკი, რომელიც ტანჯავთ, რომელიც თან ძალიან გემრიელია და რომლის ტარება ძალიან რთული არის, მაგრამ ყველაფერი იქნება კარგად, დამიჯერეთ, არაფერი არა გაქვთ სანერვიულო, უბრალოდ იცოდეთ, რომ ხართ ყურადღების ცენტრში, თქვენ საიდუმლოსთან ერთად და ასევე მეორე ვარიანტს მინდა უთხრა, რომ 2024 წელი პირდაპირ სიმდიდრის, ფინანსური აღორძინების და დოვლათის წელი ექნება, აი დაგროვების წელი ექნება. ეს შეიძლება ტრანსპორტშიც გამოიხატოს და ტრანსპორტიც შეიძლება იყოს, მაგრამ ეს ყველაფერი მოხდება ძალიან სწრაფად. ძალიან საინტერესო, ძალიან გემრიელი არკანები ამოვიდა მეორე ვარიანტში შემოკარგებო. გადავიდეთ მესამე ვარიანტში. ნახოთ, მესამე ვარიანტში რა იქნება. ნახოთ, რა გვთავაზობს მესამე ვარიანტი. იმეს უნდა სწავლა და სწრაფი ცვლილებები
და ამისთვის კარები ღია აქვს. რა უნდა მესამე ვარიანტს? რა უნდა მესამე ვარიანტს ზუსტად კონკრეტულად მესამე ვარიანტს ელოდება დიდი ტრანსფორმაცია, ძველი საქმის დახურვა და ახალი საქმის დასაწყისი, ეძებს მესამე ვარიანტი თუ როგორ გახდეს შესამჩნევი მასისთვის ან თავის ახლო გარემოცისთვის. აუცილებლად უნდა მას, რომ ყველაფერს გააკეთებს, რომ ის გახდეს, გზებს ეძებს თუ როგორ გახდეს შესამჩნევი. შეიძლება ცნობილობაც გინდოდეთ, არც ეს არ არის გამორიცხული და აქედან გამომდინარე თქვენ ეძებთ გზებს თუ როგორ უნდა გახდეთ ცნობილი, როგორ უნდა გახდეთ შესამჩნევი, თუნდაც ვიზუალი იყოს, თუნდაც საქმე იყოს, ნებისმიერ რამეში რაც ჩანაფიქრით თქვენ გაქვთ, შეიძლება ეს იყოს ადამიანი, მამაკაცი ან ქალბატონი, რომელმაც თქვენ გინდათ რომ შეგამჩნიოთ, ანუ ვიღაცისთვის გინდათ რომ გახდეთ შესამჩნევი. და ანუ როგორც არის გამოთქმა, რომ ყველა ხიდს დაწვავთ და ყველაფერს გააკეთებთ, ოღონდ თქვენ ეს გააკეთოთ, თქვენ ამ ყველაფერს გააკეთებთ, იმიტომ რომ თქვენთვის ამ შემთხვევაში, აი ამ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანი კრიტერიუმი რაც შეიძლება იყოს და რაც არის, ეს არის ვიზუალური მხარე. ეს არის ვიზუალური მხარე, ვიზუალური სტაბილურობა, ვიზუალური სილაზათე, ჩაცმა, ანუ რაღაც როგორ გითხრათ, ანუ დიდი ყურადღება უნდა მიაქციოთ, რომ თქვენ გამოიყურებოდეთ პირველ რიგში მისაღებად, ანუ ლამაზად, ჩაცმულად. და გირჩევთ ერთ რამეს, რომ არავითარ შემთხვევაში თქვენს სიკვდილ იქნება ძალიან ბევრი ბოროტი, მითქმა მოთქმა, ძალიან ბევრი ბოროტი, ძალიან ცუდი ჭორები, ძალიან ბევრი ამბების მიტანა და არავითარ შემთხვევაში აი ამ კარმულ და აი ამ გამოძახილებს, ბოროტულ გამოძახილებს რომ არ აყვეთ და უბრალოდ არ მიიტანოთ გულთან, არ მიაქციოთ ყურადღება და ყველა ბოროტი ენა და ყველა ბოროტი ადამიანი უბრალოდ გაუშვათ თავის გზაზე, საიდანაც ის მოდის და ან უნდა თქვენთან მოსვლა. იმიტომ რომ თქვენი მოთმინებით, როდესაც არ დააღვებთ ბალანსს, აუცილებლად გაგიღებათ ის კარი, რომელ კარში შესვლასაც თქვენ ოცნებოთ. აქედან გამომდინარე, ძალიან ბევრი ცვლილებები გელოდებათ, თქვენ ძალიან ბევრი მიწერ-მოწერა გექნებათ, ძალიან ბევრი ახალი ამბები გექნებათ სოციალურ ქსელში, ძალიან გაუგებარ სიტუაციებში შეიძლება აღმოჩნდეთ, რომ ვერ გაიგოთ უბრალოდ რა, რომელი როდის როგორ რანაირად გადაწყვიტოთ ესა თუ ის საქმე, ესა თუ ის აზრი, ესა თუ ის ახალი ამბავი, ანუ ძალიან დატვირთული და ქაოსიანი არის მესამე ვარიანტი და საჩუქრებს უნდა დაელოდოთ კიდევ, როგორც ადამიანის სახით, ასევე ჩვეულებრივ საჩუქრებს შეგვიძლია დაელოდოთ. საუბარი ასევე გექნებათ უძრავ ქონებასთან დაკავშირებით და მეტი ყურადღება მე მინდა გთხოვოთ, რომ მიაქციოთ თქვენ უძრავ ქონების უსაფრთხოებას ასევე. დანარჩენი როგორც ასეთი ჩვეულებრივად, იდეალურად ყველაფერი კარგად იქნება შემოკარგვა, უბრალოდ შეგვიძლიათ ირწმუნოთ ასევე სასწაულებისაც, იმიტომ რომ აგერ მაგია მოდის და მაგი 4-ვე სტიქიის თანადგომას ნიშნავს, ოღონდ დიდი მოთმინების შედეგად თქვენ აუცილებლად უნდა გამოგივიდეთ და მიაღწიოთ იმ საწალდეს, რაც თქვენ ჩაიფიქრეთ, მაგრამ თქვენთვის აი აქ მესამე ვარიანტისთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის ის, რომ უბრალოდ იყოთ შესამჩნევი. და ამისთვის, რა თქმა უნდა, ვისთვისაც აკეთებთ, ან რისთვისაც გინდათ, რომ თქვენ გახდეთ შესამჩნევი, ეს პუბლიკა იქნება თუ თქვენი კიდევ ვიძახი ახლო გარემოცვა ან კონკრეტული ადამიანი, მოგიწევთ ბევრი საინტერესო ცვლილებების გაძლება და გადატანა. აი ესეა მესამე ვარიანტი, ჩემი მეგობრებო. მოდით ესეთ რაღაც კითხვას ვკითხავ ტაროს, რომ
ვინც მიყურებთ ახლა ჩემი გამომწერები და კიდევ ვინც გამომიწერს, რა თქმა უნდა, მინდა ვკითხო, რომ 2024 წელი კონკრეტულად თქვენთვის ზუსტად რაზე იქნება მთავარი დომინანტური ამბები და ანუ წამყვანი პარტია რა იქნება აი ამ წლის, წამყვანი დომინანტი რა იქნება ამ წლის. აი ეს მინდა რომ ვკითხო, ტაროს ნახოთ. მოკლედ წამყვანი ეს იქნება ქალი იქნება ამ წელიწადში ძალიან წამყვანი და მნიშვნელოვანი და ქალები, გოგოები, ქალები, ასე ვთქვათ, მათი ვიზუალური მხარე, სილამაზე, ჩაცმულობა, ასევე ეს იქნება ბევრი ცდუნება, ისევ ქალებიდან გამომდინარე, ბევრი შეყვარებულები იქნებიან, ანუ წამყვან პარტიაში ვიძახი და ასევე ძალიან საინტერესო და ძალიან მნიშვნელოვანი იქნება შეხვედრები, სახლში მიწვევები, სახლში ორგანიზება, სახლში ასე ვთქვათ შეკრებები და ასევე დედაშვილობის თემა. ეს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი დედაშვილობის თემა. აი ეს კრიტერიუმები არის განმყოფილი, მაგრამ საინტერესოდ იცით რა არის, რომ ყველაზე მთავარი და წამყვანი ვინც არის ამ წელიწადში, ესენი არიან დედები და ქალები. ძალიან უცნაურია ხალხო აგერ უყურებ დედები და ქალები. და სხვათა შორის ძალიან კარგი არკანები ამოდის. ანუ ყველა ლამაზად უნდა გამოიყურებოდეთ, გესმით? იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის ამ წლისთვის ვიზუალური ჰარმონია, ანუ ვიზუალურად უნდა გამოიყურებოდეს, პირდაპირ არის აგერ ყველა უნდა გამოიყურებოდეს ძალიან ლამაზად. დედა უნდა იყოს შვილებთან ძალიან მოსიყვარულე და თბილი. ყველა მაქსიმალურად შეძლების და გვარად უნდა გააღოს თავის ოჯახის კარები და უფრო მეტი სიყვარული და სითბო შეიყვანოს შიგნით. ეს იქნება სტუმრები, თუ ეს იქნება სასიამოვნო გართობა, თუ ქართული кейფი, ასე ვთქვათ, პურის ჭამა, რadzნიათ ის დაარქვით. აი ეს რაღაცა ეს თემები იქნება ძალიან წინ წამოწეული და ყველაზე მნიშვნელოვანი ამ წლის, ასე ვთქვათ, ლუკი გამოდის აი ეს არკანები, რომ ქალები არიან პირველ ამაზე პარტიაზე. ძალიან საინტერესოა. მეგობრებო, აი ნახეთ, ისევ ესე ამოვიდა. უღრმესი მადლობა მინდა მოგიხადოთ. რა თქმა უნდა, მადლობა მინდა მოუხადო ჩემს ტაროს, მადლობა უნდა მოუხადო სამყაროს. თქვენი გვერდზე დგომი, ჩემთან გვერდზე დგომისთვის, ანუ ძალიან თბილი კომენტარებისთვის, გამოიწერეთ ჩემი არხი. მე მქონდა დიდი პაუზა აღებული და თავიდანაც დავიწყე, რომ ვერ მოვახერხე ჩემი საქმიანობიდან გამომდინარე ვიდეოების, ახალი ვიდეოების ჩაწერა და განთავსება და ეხლა ყველანაირად ვეცდები, რომ დიდი ხანი ყოველ შემთხვევაში არ გავიდეს, რომ მე თვითონ ძალიან მიხარია, მე თვითონ ძალიან სიამოვნებს, რომ ცოტაოდენ მაინც რამე წვლის შემაქვს სამყაროსთან ადამიანების ხარებლად რაღაც იმედის მოსაცემად და ძალიან მისასალმებელი არის ჩემთვის პირადად ეს ყველაფერი და ანუ რა თქმა უნდა ტაროს სიყვარული კიდე ყველაფერს თვითონ აკეთებს, იმიტომ რომ ეს არის უზარმაზარი ინფორმაცია, საოცარი ჩვენი მმართველის სტიქიებისაგან შემდგარი უზარმაზარი ინფორმაციული და ენერგეტიკული ველთაბმა და აქედან გამომდინარე ძალიან ძნელია რომ გულგრილი დარჩი ადამიანი და აი ამ ყველაფერს არ მოусმინო და არ დაუკვირდე, იმიტომ რომ აქ არის როგორც ასტროლოგია, ასევე არის მთელი სიმბოლიზმი, ნუმეროლოგია და ძალიან ფუნდამენტურ ცოდნას გვაძლევს და ძალიან გვიხალისებს ჩვენს როგორც სულს, ასევე გონებას და რაღაც
იმედის მომცემ გზაზე გვაყენებს. ძალიან დიდი მადლობა ჩემო მეგობრებო, კიდევ და კიდევ გილოცავთ 2024 წელს ბედნიერების მომტანი ყოფილი იყოს თქვენთვის, იმედის მომტანი ყოფილი იყოს და ყოველ ჩვენთაგანისთვის. უღრმეს მადლობას მოგიხდით, გამოიწერეთ ჩემი არხი და მალე დაგიბრუნდებით მე ისევ ახალი ვიდეოებით. მადლობთ.